Георгий Руруа, сакмезе сагамонзиебо уцхеба самхараулис экспертизис бюрос пасухселодеба, соред ам даскмит гайркова аристуа ра ерэгзе бралдебулис ДНМ-ის квали. Георгий Руруа, ДНМ-ისა და ხელის კვლევების ნიმუშების აღებაზე უარი თქვა, რის გამოც გამოძიება იძულებული გახდა, რომ ექსპერტიზისათვის საჭირო მასალების საკანში მისი ნივთებიდან იძულები დაეღო. Руруа სასამართლოს განჩინების შეუსრულებლობის გამო ბრალიც დაუმძიმდა. Დაცვის მხარე საგამოძიება უწყებას უნდობლობას უცხადებს. Руруას კი გამოძიება იარაღის უკანონო შეძენა შენახვა ტარების მუხლებს. Мы так и были, как ты не мисс не мужчина уканут. А аргументы Дмитрий Садзаглишвили Георгий Руруас позиция сидцав сромелиц мисич хрекисас амоге були ярахзе амосул ДНМС сак утар не мужеб сара дарепс. Товари архисмец или садвокаты ампопсром камодзие бас ДНМС экспертизит им дана шаулиц гада пару сур сромлиц михедуитац такаве бисас Руруас не мужчина уканоно даугес. Ахля ДНМ გამოძიება შეირდებოდა იმის თვის, რომ უკანონო დაღებული და იარაღზე წასმული ДНМ-ზე ეთქვა, რომ ეს არის გიორგი რურუას ДНМ-ის კვალი. Ანუ უნდა მოეხდინა გაყალბება, ეს იყო გაგრძელება მომდევნო ნაბიჯი იმ დანაშაულის, რაც ჩაიდინეს ДНМ-ის უკანონო დაღების დროს. Ის რასაც დიმიტრი საძაგლიშვილი ქრონიკას უყვება სრული აბსურდია შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის საგამოძიებო უწყება ბრალდებებს უარყოფს. Საქმის შესახებ კი შინაგან საქმეთა სამინისტროს თბილისის პოლიციის დეპარტამენტის საგამოძიებო სამართველოს უფროსი ქრონიკასთან პირველ კომენტარს აკეთებს და განმარტავს, რომ სასამართლო განჩინების მიუხედავად ბრალდებული რურუა კანონს არ დაემორჩილა, რის გამოც გამოძიებამ იძულებით ზომებს მიმართა და საკნიდან მისი ნივთები ამოიღო. Ვიდრე ექსპერტიზის პასუხი იქნება, კახაბერ მურადაშვილი ამბობს, რომ სასამართლოს გადაწყვეტილების შეუსრულებლობისა და მისი შესრულებისთვის ხელი შეშლის გამო რურუას ბრალი უკვე დაუმძიმდა. გიორგი რურუას პირადი ჩხეკისას ამოღებული იარაღზე აღმოჩნდა ადამიანის ბიოლოგიური მასალა, ნუ ДНМ-ის კვალი, რომელიც ვარგისია შედარებლად. ანეშულის გამო გიორგი რურუას შევთავაზ ზეთონებაყოფლობით მოეცა ნიმუში. Ათა შეგვედარებინა იმ ვარგის ДНМ-ის კვალზე, რომელიც მისი ჩხეკის შედეგად იქნა ამოღებული და იმ იარაღზე აღმოჩნდა. რურუამ უარი გაგვიცხადა ნებაყოფლობით ნიმუშის აღებაზე, რის გამოც სასამართლოს მიმართეთ, რომ იძულებით აღების შესახებ განჩინება გაეცა. სასამართლომ მოგცა განჩინება, მაგრამ მიუხედავად ამისა, რურუამ არ შეასრულა სასამართლოს კანონიერი გადაწყვეტილება. ჩვენ მიმართეთ სასამართლოს და ავიღეთ განჩინება რურუას საკნიდან ნივთების ამოღების თაობაზე. Იმ მიზნით, რომ რურუას პირად ნივთებზე ბუნებრივია იქნება დარჩენილი მისი ბიოლოგიური მასალა, რომელსაც შემდგომში შევადარებდით იმ ДНМ-ის კვალზე, რომელიც იარაღიდან იქნა ამოღებული. სასამართლო განჩინების საფუძველზე ჩავატარეთ ამოღება, ამოვიღეთ ეს ნივთები და გავაგზავნეთ საექსპერტო ბიუროში, რომელზეც პასუხი ჯერ რა თქმა უნდა არ აგვაქვს. Георгий Руруа сакмеши укведевс рамдениме экспертизис даскуна документебис михедвит амогебули арагзе арамовида тити санабечди да арагмочда металлизациис квали. Темис дамоукидеблад дамоукидебели эксперти сва шемтховебзе дақрдновит ганмартавс ром сагамоцзебо практикаши эс хшири шемтхова аратган шесадзлуа пири пловдес нивц, маграм мазе миси анабечди аригос, рад шехеба ДНМ-с Заза Алтунашвилис ганмартебит. Миси შედეგები 99% სიზუსტით მუშაობს. Შესაძლებელი ესეთი ვარიანტები არსებობს, სადაც ნივს ფლობდეს ადამიანი და მისი თანამშრომლები არ იყოს გადასული ამ ნივთზე. Ეს დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორი ნახავდა ამ ნივთს, გაწმენდილია თუ არა ეს ნივთი თითის შეხების შედეგად, ხელის შეხების შედეგად, რა პირობებში იყო ეს თვითონ განლაგებული. პრაქტიკა ქონია? Ძალიან ბევრი პრაქტიკა ქონია, სად გახმაურებულ საქმეებზეც ყოფილა. Მე არ ვასახელებ ახლა კონკრეტულად ფაქტს, მაგრამ იყო თითი სანამიშნების ფრაგმენტები, მაგრამ პიროვნების გასაიგივებლად საკმარისი სანამიშნები. ეროსი კეცმარიშვილის საქმეს. კი, მასაც ის თვითგომარეობა იყო. Მეტალიზაცია ტანსაცმელთან კონკრეტულად პირდაპირ მტკიცებულებად არ განიხილა. Ანუ ის რომ არ ამოვიდა არ ნიშნავს რომ არ იყო მასთან. არ ნიშნავს, ამიტომ ასეთ საკითხები უნდა გადაწყდეს კომპლექსურად. Შინაგან საქმეთა სამინისტრომ გიორგი რურუა 18 ნოემბერს დააკავა მას ბრალი ცეცხლსასროლი იარაღის უკანონო შეძენა შენახვა ტარების მუხლი წარედგინა. 25 დეკემბერს დაკავებულს ბრალი დაუზუსტდა და ახალი მუხლი დაემატა სასამართლოს გადაწყვეტილების შეუსრულებლობა და მისი შესრულებისთვის ხელი შეშლა.